ჩემ აქანაზე ვაყენებ ვიდეო რეგისტრატორს. ეს არის მეორე კამერა. ნახეთ, ამასაც გავიყვან მე სალონში აიქიდან ესე გავიყვან. თვითონ ყუთი, ინსტრუქცია, ყველაფერი და დაგჭირდება როგორც აღნიშნე Facebook-ს დავდე ეს პატარა ვიდეო, ესეთი ჩვენი ნაბორი, რომელიც ესეც გვაქვს გაყიდვაში ცალკე და ღირს 35 ლარი ჩვენ მაღაზიაში. საკმაოდ კარგი ეს არის ნაბორია. აბლიკის სალონის დასაშლად ასეთ საქმეების შესასრულებლად არის იდეალური. ეხლა გაჩვენებთ, ნახეთ. უკვე გამყავს ბევრს ერთულება ხოლმე და მაგიტო წერ ამ ვიდეოს რომ მივხვდნენ რომ არ არის რთული. ნახეთ, უკვე სარკეზე გადავაცვი, შეხედეთ, ამ კუთხეებიდან აქ რეზინები, ახლა სიბნელეა ცოტა არ ჩანს და ამას ამ ჩვენ ერთ-ერთი ნაბორის ნაწილით ესე შევიყვან ამ კუთხეში და ხსული სიბნელეა აქ და აქ არის, აქ იქნება შეერთებული და როგორც აღნიშნე, ამაში გამყავს ამ მოწყობილობით ესე ლამაზად აქ ჩავიყვანთ და ესე გავიყვანთ ქვემოთ და შევაერთებთ ამას. ჩვენა რომ აქედან ჩაყვანა არ გამოვიდა, იმიტომ რომ აქ ვერ ჩადიოდა კარგად და ამიტომ აქედან, ნახეთ, აქედან ასკი დავმალავ, ესე გადმოვიყვანე და ამ რეზინის ქვეშ, ნახეთ, ყველა მანქანას ერთ იგივე აქ ჩავმალე და ესე გავიყვან ახლა ამას დაბლა და ესე შევიყვან და უფრო მარტივი გზაა და დავაერთებ ამ ადგილზე. სადაც ვაერთებდით. ესეთი რამე მოხდა შეიცვალა გეგმა რა კუთხით. ნახეთ, ეს ვერ მიწვდა, იმიტომ რომ აქ უნდა ამაზე არის გათვლილი ყველა მანქანაზე, როგორც სტანდარტი რომ ახლოში იყოს და მე ჩავაერთე აქ, ნახეთ. და ამიტომ ხელახლა გავიყვანე. აქ ხამუტები დავამაგრე მოკლედ ამებზე და ბოლოს აქედან ავიყვანე და აქ კარდონები დაუდე რომ დაჭიმულიყო რა. მოკლედ მაინც გავიყვანე ყოველ შემთხვევაში და ესე გამოვიდა, ეს არ გამოჩდება და ეხლა დავაერთებ უკანა კამერასაც. უკანა კამერას სავარაუდოდ იქით ამ მხრიდან გავიყვან და უნდა მივამაგრო მე ჩემ შემთხვევაში უკან შუშაზე უნდა მივამაგრო იქ რა. მაგასაც გაჩვენებთ. აქედან გადმოვიყვანე ეს მეორე კაბელი და ესე წამოვიდა. ამის ჩაიმალება იგივე ვარიანტში ამის მოწყობილობის მეშვეობით ესე ჩატენით და გაიყვანთ ბოლომდე იქამდე და იქ გააყოფინებთ გარეთ რომ დაინახოს საითაც გინდათ რომ ჩაიწეროს ამოკლედ. იქიდან აქამდე და აქ ადგილია ახლა შიგნით და აქ ჩავმალავ ამ დიდ შნურს და ამას დავაყენებ როგორც ეს გარედან ესე ესეთ პუნქტში დავაყენებ და გარეთ გაგახედოს აქ მოვაკრა ორმაგის სკოჩით და დაინახოს ჩვეულებრივად ამას გაგაჩვენებთ პრაქტიკაში მე რომ დავასრულებ გადავიღებ ვიდეოს გარეთ რო გავალ როგორ აჩვენებს. დავასრულე მონტაჟი, ჩანს კიდევაც როგორ აჩვენებს. ნახეთ. შენვირად დავაყენე, კამერა შიგნიდან დავაყენე, საკმარისად ჩემთვის ახლა რო უკან დაინახოს. ანუ შეგიძლიათ თქვენც დააყენოთ სრულად, ანუ რა ყოფილ თუ უკანახედვის კამერა არა გაქვთ, შეგიძლიათ ასე ვთქვათ საბარგულოსთან გაიყვანოთ და გარეთ მიაშურუყოთ, ასე ვთქვათ, მე შიგნით დავაყენე. შვენირად დგას და მე პირადად მომწონს ძალიან და ასე ვთქვათ ესე ჩემთვის პრაქტიკულია რომ ჩანს უკან ყველაფერი, ხედავთ კიდევაც კადრში, წინაც ჩანს, უკანაც ჩანს. შეგიძლია ასე რეჟიმები შეუცვალო. ნახეთ, გავაჩერებთ და გაჩვენებთ. დავაპარკინგე ხეხავ და განახებთ. ნახეთ. ეს არის მხოლოდ უკანა მხარე. ნახეთ. ეს არის წინა მხარე. ეს არის უკანა მხარე. ეს არის ორივე. შემდეგ მენიუ ესე იშლება. აქ შეხვალთ. ეს არის მენიუ, აქ სეტინგები, რო თუ გინდა რომ ასე ვთქვათ შეცვალო რაღაცეები. უკვე დავაყენე მე. ესე და კიდე სურათის გადაღება შეგიძლია რა. აქ შეხვალ. გაჩვენებთ ახლა. აქ შეხვალ და სურათს გადაიღებთ უკანაც, წინაც ორივე მხარეს გადავიღე. ახლა შემიძლია გადავიღო. მოკლედ ესეთი კაი რაღაცა. მე მომწონს ძალიან, თვითონ დისპლეიც კარგი აქვს.
უკეთ არ არის რთული ძალიან და დაყენება დაახლოებით 1 საათნახევარი წაიღო 2 საათი მაქსიმუმ რა.